мама ფარნავაზ, мама ფარნავაზ. მოხვედიანი. მამაო, თიბათვის თვე რომელია? თიბათვის თვე? ხო, თიბათვის თვე. თიბათვის თვე, ივნისის თვეა? თიბათვის მზე, ივნისის მზე. ზეო თიბათვის, ზეო თიბათვის. ლოცვად მუხლ მოკრილი ქრალს შებედრები, იგი ვინც მიყარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე ამას გევედრები. დანჯვა განსაცდელში თვალნი მიურიდე, სული მოუვლინე ისევ შენ მიერი, დილა გაუთენე ისევ ციურიდან, სული უმანკოთა მიეც შვენი.